პერიოდში მასპინძლები არ ჩქარობენ საღიბათო მომენტის შექმნას, ბელგიელებიც ასე თუ ისე ნორმალურად გამოიყურებიან. აუცილებლად იქნება დამახსოვრებული. კვლავ რაღაც. საიბარი ისევ ამბომელზე ამჯერად არ გადის პასი, პეპი თუ პასუამბომელი. რამდენად ირდა საერთოდ ასეთ პასს გაკეთება. აი ამ პასის გაკეთება ღირდა და გავიდა კიდე. ამის საფუძველი არ უნდა ქონდეს. გამოვიდა ეს პასი, ზუსტი თავით დარტყმა. ბაირაქტარევიჩი, ბოადუ, რომელიც წინა ტურში გამოვიდა და გოლიც გაიტანა. ასევე საიბარის გვახსოვს. გამოვიდა. შეტევად ესტი მშვენივრად მოქმედებს. საიბარი რო? ოხო, საიბარი ძალიან დაიჩაგრა. გამოიწვია ეს კომპენსირებული ორი წუთიც. როგორც კარგავ. ვერმანი. გავიდა ბურთი. ო, არ არის პენალტი. ვერმანი. ხო, მაგრამ აი რაც ვთქვით რა, ამ ზუსტ დარტყმებზე უფრო მაგარი იყო მაგალითად საიბარის ორი ერთ წელიწადში. აი ამ თამაშის მერე კიდევ უფრო გაიზრდება ალბათ. მოედანზეა და შემოვიდა ასევე ვანღელი. ო, ნახე აქ როგორი უყურადღებო მოქმედება. კიდევ უნდა გაუტანოს. აჩუქეს ერთი შეტევა, დარტყმა და აი რა აკლდა გოლამდე. მაკალისტერის გოლი. ჩემ მინიმუმ ერთი ორი კარგი შეტევა განახორციელოს. კარგავს ამბომელი. აჰა, მშვენიერი. აბა მიდით ერთი ცალი კიდევ.